მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს მინდა გაჩვენოთ აი ამ მშვენიერი ორნამენტის ქსოვის პრინციპი. ამ ნაქსოვს, ამ ორნამენტს ქვია შადრევანი. ნახეთ. ნახეთ როგორია. ვიდეოს მსვლელობის დროს კომენტარებს არ გავაკეთებ, რამდენადაც თან ვურთავ სქემას. სქემა გაგიადვილებთ ამ ქსოვაში უფრო კარგად გარკვევაში. ჩხირებზე ავკრიფოთ ნიმუშისთვის 34 თვალი. მე მოვქსოვე უკვე პატარა ნიმუში და თქვენ გაჩვენებთ უბრალოდ დაწყებას. და შემდეგ გავაგრძელებ ისევ ამ ნიმუშის მოქსოვას, რომ ქსოვაშიც გაჩვენოთ, როგორ ჯდება თვლები ერთმანეთში. ავკრიფოთ 34 თვალი. ავკრიფე 34 თვალი და პლუს 2 განაპირა თვალისთვის თითო-თითო თვალი, 1 და 2. პირველი რიგი. გადაგვაქვს პირველი თვალი, ისე რომ ავხსოვთ. შემდეგ 2 უკუღმა თვალი მოვხსოვოთ ერთად. შემდეგი 2 უკუღმა თვალიც მოვხსოვოთ ერთად. და ასე უნდა გავიმეოროთ 3ჯერ. შემდეგ გავაკეთოთ ნამატი. ზაღმა თვალი, ნამატი, ზაღმა თვალი, ნამატი, ზაღმა თვალი. ნამატი. ნამატი. და ერთხელ კიდევ ნამატი. ანუ სულ 6ჯერ უნდა გავაკეთოთ ეს. 1, 2, 3, 4, 5 და 6. შემდეგ ისევ 3ჯერ უკუღმა თვალი, 2 უკუღმა თვალი ერთად. ესე და კიდევ ორი უკუღმა თვალი ერთად. აი ეს არის სქემის, აი ეს არის მთლიანად სქემა. აი ამ ნაქსოვის. შედგება მთლიანად 17 თვალისაგან. მე ავიღე ჩხირებზე 34 თვალი. ანუ 2 * 17. ზუსტად იგივე უნდა გავიმეოროთ. ორი უკუღმა ერთად. ნამატი, წაღმა, ნამატი, წაღმა. ის უნდა გავაკეთოთ 6ჯერ. ნამატი, წაღმა, ნამატი, წაღმა, ნამატი, წაღმა და ისევ ნამატი, წაღმა. აბა დავითვალო, ზედმეტი ხომ არ მომივიდა. 1, 2, 3, 4, 5, 6 კი მომივიდა ზედმეტი, ამიტომ ეს 1, ესე გავაკეთოთ. შემდეგ ექვსი, აი ეს. შემდეგ 2 უკუღმა ერთად. კიდევ 2 უკუღმა ერთად. და ისევ 2 უკუღმა ერთად. აი ეს. დასრულდა პირველი რიგი. მეორე რიგი. მეორე რიგში ვქსოვთ ყველა თვალს წაღმად.
ნამაცაც გსოვ წაღმად. აი ესე. უკუღმა თვალსაც გსოვ წაღმად. აი წაღმათვალი, ეს წაღმათვალი ითხოვს აი აქედან მოვხსოვო წაღმათ. ასე რომ მოვხსოვო, მაშინ შეტრიალდება თვალი, გადაიგრიხება, ხო გესმით? ამიტომ აი აქედან მოვხსოვოთ. შემდეგ აი ეს თვალიც ითხოვს აქედან მოვხსოვო წაღმათ. ესეც ნამატი ნამატი. მოგხსოვეთ მეორე რიგი. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ როგორი ქსოვება უკვე დიდ მინდა გაჩვენოთ როგორი ქსოვება ეს უკვე ქსოვაში. ანუ აი ამ ჩემ ნიმუშს გავაგრძელებ და გაჩვენებთ. ესე იგი ძირითადად ეს ნაქსოვი შედგება სქემა შედგება ორი რიგისაგან. ეს ორივე რიგი უკვე გაჩვენეთ. რაც შეეხება ახლა ამ ჩემს ნიმუშს, რომელიც ვოქსოვე. ახლა ვქსოვ წაღმა მხარეს, არა, უბრალოდ უკუღმა მხარეს ვქსოვ. ესე. ეს არის სქემის პირველი რიგი, რომელიც უკვე გაჩვენეთ წაღან. ორი უკუღმა თვალი ამოვიყვანოთ ერთად. შემდეგ ნამატი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვლები დაითვალოთ. ეს არის აუცილებელი. 1, 2, 3, 4, 5, 6. გადავთვალო ისევ. 1 2 3 4 5 6. ესე იგი ნამატი უნდა გაკეთდეს 6. შემდეგ. ორ ორი უკუღმა თვალი ამოვიყვანოთ ერთად. აი, სქემა მთლიანად. 17 თვალიანი სქემა, რისგანაც შედგება ძირითადად აი ჩვენი ორნამენტი, სახელად ჩადრევანი. შემდეგ მეორე ნახევარი ზუსტად იგივეს ვსოვ აქეთაც. ნამატი. 3 4 5 6 მოვხსოვე. შემდეგ ისევ ორ-ორი უკუღმა თვალი. 1 2 3. და მოვხსოვე ხლა მეორე რიგს, ესე იგი სქემის მეორე რიგს და დავასრულებ ამ ნიმუშის მოგსოვას. მე მგონი უკვე ყველაფერი გარკვევით გითხარით, გარკვევით გაჩვენეთ. სქემასაც დავურთავთ ან და უკვე დამოუკიდებლად ადვილად შეძლებთ მოგსოვას. ყველა თვალი მოიქსოვოს წაღმად. ეს არის სქემის მეორე რიგი. ძალიან ადვილი მოსაქსოვია, ძალიან ადვილი და ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზი ამავე დროს.
ხორჩა. აი ეს არის სულ. ეხლა ავდგები და თვლებს დავხურავ. ვინც არ იცის თვლების დახურვა, ნუ ეხლა ისწავლის. გადავიტანთ პირველ თვალს. აი ამას გადმოვატარებთ ამაზე. მოგცოთ, გადმოვატარებთ. მოგცოთ, გადმოვატაროთ. არ მოჭიმოთ ნაქსოვი. მოგცოვეთ თავისუფლად. მხედველობაში მაქვს თვლების დახურვის დროს. არ მოგცოვ, ეს არ მოუჭიროთ თვლებს. შეგროთ არ მოგცოვოთ. თორემ ნაქსოვი დაკარგავს ფორმას. მე მგონი გასაგებია უკვე თვლების დახურვაც და აი ასე გრძელდება რიგის ბოლომდე. ეხლა კი ვიდეოს დავაპაუზებ და გავაგრძელებ ცოტა ხანში. აი ნახეთ, დავასრულე ორი ნიმუშის მოქსოვა. ეს ნიმუში ორივე პრინციპში ერთი და იგივე ძაფით არის მოქსოვილი, მხოლოდ სხვადასხვა ფერია. ეს ნიმუში მოვქსოვე ერთ ნახევარი ზომა ჩხირებით და ეს კი მოვქსოვე აი ამითი ორი ზომა ჩხირებით. მინდა გითხრათ, რომ აჟურს ცოტა უფრო სხვილი ჩხირები უხდება. ანუ ამ შემთხვევაში აი ამ სისქის ძაფისთვის ეს ჩხირი უფრო მომეწონა. აი ესეთი გამოვიდა, ნახეთ. ნახეთ, ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზი. აი ესეთი. მართლა შადრევანს გავს. აი ესეთი რაღაც, ესეთი ზევით ადის ეს თვლები. ხო. ეხლა ერთ რამეზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. აი ეს ნიმუში, რომელიც პირველად მოვქსოვე. ნახეთ, ქსოვა აქედან იწყება. თვლები დათვლაში შემეშალა. და აი ამ ადგილზე ნახეთ როგორ აცდა თვლები, ხო გესმით? ამიტომ გაფრთხილებთ, როგორც ჩემი გამოცდილებიდან, რომ ქსოვის დროს აუცილებლად დაითვალეთ, რომ თვალი თვალში ჩაჯდეს. ისე როგორც აი აქ არის ჩამჯდარი ყველა თვალი და ძალიან მოწესრიგებულად უშეცდომოდ არის მოქსოვილი თავიდან ბოლომდე. ასე რომ მე მგონი კმაყოფილი ხართ დღევანდელი გაკვეთილის. გამოიჩინეთ მადლიერება და ვიდეოს ქვემოთ დააფიქსირეთ თქვენი მოწონება. ეგრეთ წოდებული ლაიკის ღილაკი მონიშნეთ. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ჩემი არქის გამოწერაც. მინდა გისურვოთ წარმატება. მომავალ შეხვედრაზე.